ბიჭო, ლუკა. ლუკა, ხო. აგერ ქალაქში ვიყავ და ბაი ლეიტენანტმა მოდითო. მოდითო? ხო. ავგიდე. ო, ჩემი კარი და რა აჯღა-ბუჯღა დავდივართ ძმა. ოკეი. კაი. აა აგერ რა მე მედით. აი ხომ არა ბიჭო. ავი. არა ბიჭო. მე ჩემეშალა. მე აუ. ბიჭო. აა ეგერა. იქიდან უნდა ავსულიყავით. აუ მაგარ დებილები ვართ რა. აქედან უნდა აი ერა. ხო იცი რა ფერი წუწუნა აი ჩვენი ლეიტენანტი და კაცი შევედი შენ კიდე. არ დაიწყოს ისე ჭიმშერი და აი კიდე. კაკუ კაკუ. შეიძლება? აუ შედი ძმა. ხო რაიო. კაროჩე. მოკლედ ბიჭებო, გავარკვიე რომ ეს მარტო ერთი ყოფილა. კიდევ არსებობს ასეთი მკვლელები და თქვენზე სანდო ადამიანები არ მყავს. სპირა სპირალ კილერ გრუპ ქვია ამათ დაჯგუფებას რა და წარმატებები საქმის გამოკვლევაში. ხო და როგორც გავიგე ეს ჩვენი ეჭვმიტანილი, მოდი აქ. ციმბირში გადაუყვანიათ. ნუ რუსეთში რა. აი ქონა ერთი. რა ნაშოთებია? ბიჭო. მე შევილაპარაკე ძმა, მაგან დედა გიგოს ახლა. მე ესე მე დეველაპარაკები ახლა და ინფორმაციას გამომართვენ წადი შენ. მოკლედ მეგობრებო. მე ახლა ხან რაღაცას ფლექსი წავახევ რაღაცას. ოპა ფლექსის რა რა ხრუნებია აქ? მან რა მე გამოვლი ძმა და ვიყიდი რაღაცას. ისა მაგან ფლექსის მას შევიდეთ. ლუკა. ხო. სახა ბიჭო. მე აგერ ბლექსმითის სახლში გულაობ. სახარ, მოი აგერ. საქმე მაქვს. იქნებ მას რაც გავახიო. საქმე მაქვს შენ, სახარ. ბლექსმითის იმას. კაროჩე მითხრა რა რაღაცეები. რა? კაროჩე, ანუ ესენი არიან რვა. ანუ რვანი არიან, ნუ ამის ჩათვლით ცხრა რა, ანუ ეს იყო დაკვირვებული მეცნიერი რა. ამას ქვია DNM, ანუ DNM-ის რაღაცეებს ატარებდა რა, ხო ხვდები? ვითრი. ხო და ხო რას გევნებოდი. კაროჩე ეს DNM-ის თას ატარებდა და ყველა ინფორმაცია უთხრა ლეიტენანტს და კაროჩე ესენი არიან ცალ-ცალკე გაფანტულები, მაგრამ კომუნიკაცია აქვთ ერთმანეთთან. ანუ ერთს თუ ვიპოვით, წესით ყველას ვიპოვით რა. ანუ კომუნიკაცია აქვთ და გავჩხრიკავთ რა. ამიტომ ეხლა უნდა წავიდეთ ბატონ ჯიმთან და ჩხრეკის ორდერს მოვიპოვებ იმაზე, გესმის? მე. ხო და მიდი და მე აქან დაგროვდი. კაროჩე შენ გემ ნავსადგურთან წადი რა, რომ წევიდეთ რა. ლოკაციასაც გამოვართვებ, იმიტომ რომ არ ვიცით, პროსტა დავთანხმდით. კაროჩე აგერ. კაროჩე აგერ საბას მოვა. მე აგერ რაცა ემერალდები, გოლდები გამოვიტანე. ისინი რა ქვია. რაღაც ვიშოვეთ კაროჩე. და აგერ ორი გოგო ყავს აქ დებული. და მე წამოწოლი ვარ აგერ ვისვენებ. საბა იმას ართმევს. ნო, სამი შენ მევიდა რა იყო ძმა? წება იმის ზევით. მე მეოთხე ჩემ მევიდა ჩემი იკა. გონია თუ გევიდა. და აი გაითახა აქედან. რა იყო? მე ხან წყალს დავლე მანამდე. ვაიმე! შეახსნებულო ქალო გადი აქედან. აი რა ევასე მაგრამ ზანგებში. ძალიან აი რუჯია, მაგრამ მაინც. ასე იმსახურებს. მე წამოვაწობი და ხა მერე საბა დამიძახებს. საბას კი ვუთხარი იგივე იქან ვარ მეთქი. დოკზე. ვახ, ჩემი ომასობაში 6 საათია რაცხა. წამოვდგე. ოხ. ვახჩი. ლუკა. ლუკა. მე ვიდა რა ვარ, რა იქნა? ბიჭო, ეს ქალები აქედან გივიდეთ. მოდი თქვენ აღარ გადაგიხდით არც ერთ ფულს. გადი ვიცი. რა ფულს? ძმა, ფულს რაში პლატ? კაროჩე 12 საათი გავათენე იმაში, რომ კოორდინატები და ჩრეკის ორდერი მომეპოვებია. კაროჩე, ამ მოდი აგერ უყურე. ჩრეკის ორდერი 500 500 ბლოკის რადიუსში. ანუ მთლიანი სოფლის ტერიტორია. 72 მუხლის თანახმად ჩრეკის ორდერი დადასტურებულია სოფელ ვესტში. ნუ ანუ ვესტ რომელი ისაა? დასავლეთში თუ არ ხო რა საცხამას. კაროჩე კოორდინატების იმ სახლში არ შეხვიდე. ხო იცი რო ახლა მართლა შევალ. What the? პატარა ჭრილობა არა უშავს. შე დედას გაფიცებ რამდენია უყურე. ლუკა რა იყო ძმა? უყურე უყურე. ერთი. შე. ამას შეკეთე. კაი, წამოვდი უკვე. იმაზე გავატარე 12 საათი რომ იმაში რომ არაფერი არ გავაკეთებია, ხო? უი! აუ, კაროჩე რამ აუ, ჩემ ხო რა, მეგობრებო ლეიტენანტმა, მეგობრებო რა, უკვე გიო, იცი რა კაი იქნებოდა რომ გიო კაი ყოფილიყო. ხო, იცი ჯაჭვის გამოგვატანა ბლექსმიტა. ბლექსმიტმა, ნუ ლეიტენანტმა გვაჩუქა ასე ვთქვა. ოპა. ბლექსმითს მე იმ ქალების მაგივრად ბლექსმითს გადავუხადე იგი რა ქვია. მოიცა, მოიცა. მანქანება რაია? მანქანა რაც. მანქანა მერე გაჩხრიკე ძმა, ჩხრეკის ორდერი გვაქვს 500 500. Wait. როგორც ვიცი, ანუ დიდხნიანი შესავალია რა. რა იყო ჩი? მეც ეგ გემიხედი. კაროჩე. რას ბუტბუტებ ლუკა? მეც ეგ ძმა. ჩესტები გაჩხრი. ო? დენთია, ანუ ამით ბომბებს ამზადებენ. ვიღოთ. ვიღოთ მაინც. აჰა. შენ რა მისდრე შიქშია ბიჭო, ა? ხო მაინც მაინც მშვიერი ვარ. ოჰო. ო, ლუკა. ხო. მე ვედით სოფელში. სოფელში მე ვედით ბიჭო. კაროჩე. ნუ კიდე მომშვიდა გითხრა რომ მშვიერი ვარ მეთქი. აუ ჩემი ახლა. კაროჩე რაც აი შედარებით იმასთან განვითარებული ქალაქია იმას. ბევრადთან. აბა. სადაა ახლა ძმა ის სახლი? ო, თივის ზვინი. ოპა, ჩესტი. რა ისე თქვი თივის ზვინიო? ოპა. ოპა, ლუკა! ო. მოდი აქ. სადა? აგერ ანუ ნაგავი იპოვე და შეხედე. კარაოკე დისკები წამაიღე ჩვენ ჩავწვდივ ჩვენ პონჩი გევერთობით. და დენთი სამხილად. ლეიტენანტი მაინც ჩემ ფეხებს გეიგებს ჩვენ რა ევიღეთ და რა რა რა. აბა. ბიჭო, ხმა გეიგე? რა იყო ძმა? ეტყობა ალერგიულია ვიღაცა იმაზე. ხო, დამო. აა. აუ ჩემ. ვა, ძმა, რამხელა სახლია იქ გეიგებ. სად? ეგერ. წამო. ბიჭო, ვიღაცა იმღელა დააცევინა რომ მე აქედან გადავჭი ასე, ქვია. ჩეინმეილის არმორი გამაძრო. მაგრამ სადაა ძმა? აა. წავედით იქან, ეგერ დიდ სახლში ვიქნება გამოსაგლევი, აბა, ამ პატარებში. ჩუმად, ჩუმად, ჩუმად. ბიჭო, ბიჭო, ნახე, აა შენ ნახე რა ვთქვი, იცი? ასე. ჯერჯერობით არავინ არ ჩანს. რა ეს ცოცხი იქ დამხოდა. დაცვა არ ყავს რა. ნელა შევიდეთ. რამხელა სახლი აქვს. ვაფშე ვიცით რა. რაფერი არა. ვაფშე ვიცით რა აი ამის სახლია. მე აგე მოდი მოდი. ჩუმად ჩუმად. დეშიფტე. ვაფშე. ო Well, well, well. აბა. თუ შენ ხმა აი ეს ხმას არ იღებს ხო? რა მოხდა? ხო არ გაგეცროლა იმედები? ა? ისე ვეკითხები მე მაგარი დებილი ვარ. ჰა ბიჭო დროზე. კუთხეში, გადაიქი. დროზე მეთქი. მე ხანი გავრუთავ რა რეები აქ. ვახ ვახ, ლუკა. ვახ, მაგარი აგრესიული ვინც ხარ. ვა ვა ვა, გადი. აი ამ ცეცხლში დავწყვე ძმა. გეიქცა, გეიქცა. აი გეიქ გეიქ განებ. არა, არა, უნდა გავყვე. დავაი დაყევი. მე ხანი გავრუთავ მანამდე. რაც ხარ სამ ხილი ქონდეს. ბიჭო. აჰა. კლონი იყო ძმა. იმიტომ რომ ხა მას დურაბილითი არ დეედო. კლონი იყო ბიჭო. აა ზოგიერთი ზოგიერთი ავე მიზაგითხრა იმ. აგერა ბიჭო. მოდი აქ. მოი ბიჭო. ვინა აი უჩი მაჩინი. ვახ ვახ. მე ხან ლუთავ რაც არ ძმა რაღაც ელექსირები აქვს. ჰოპ. ძმა გასწრაფთა, ამას ვერ დავეწევი. კლონი ყავდა ძმა. რომ მდიდარია? აუ ჩემი პიკექსი დამრჩა. ნუ იქნება. აუ ხომ მეყოლებოდა ხა ნაშივი ხა. აუ რა დროი ნაშავთ. კლონი გააჩინა ძმამ. მოვი აქ. აფერი არ უდევს ძმა. ლუკა. ხო. მოდი ამას უყურე. ის? ხო არ გეცნო შემთხვევით? ვინა? მოხდი? მოდი ბიჭო. ო, აყიფ ძმა კარეს რო. აუ ბიჭო. ფუტიდან გამოსასვლელი. ძმა, რანაირია ძმა, სისწრაფე აქ. რა იყო მოხია ძმა. ჩერთ. დაგვარ. დაფრინ. ვახ ძმა. ვა? რატო ვერ ვარტყამთ? ო, მე რას მიტყავ? ო, მეც. ჰოლოგრამაო. ჰ. მაგრა მივხვდი. ბიჭო, რატო ვერ ურტყამთ? ჰოლო. ხო, ჰოლოგრამა. ვერ ურტყამთ, ბიჭო. ვერც არ იგვითმის. დროზე. ძმა, გათენდა და ჭექაკუქილი დაიწყო. აფერი სამ ხილი არა. ზევით აქ ერთი. ეს შენ დედე ნახე? რა? გაქ რა ბიჭო? აქ რა? აგერა, მოდი აქ. სად შევიდა? მოდი აქ. სახლში შევიდა, სახლში შედი. ვახ. სად შევიდა? სახლში, სახლში, სახლში. აგერა. მოდი მალე, მალე შემოვა. შევდივარ. გარედან, გარედან, კიბეში, კიბეში. გაფრინდა. ეგერა ძმა, ხედავ? სადაა? გარეთ გამოი. ხო. ახა აღარა. რა მი ე ხედავ? ვინა აი აი ფრინავდა წეხან. რაც ხა? ვახ. რაც ხან ამეტარი ე? ფრინავს ბიჭო. რას უყურებ? ვაიმე! ვახ. წავიდ ძმა მე შევედი შიგნით. წამო წამო. მაგ დეტექტივობა უკვე აღარა. აუ რა ვქნათ უნდა რა უნდა ვქნათ იცი? ჩვენ დავანებოთ უნდა იმ სამსახურს თავი რა. და ჩვენით გამოვიკვლიოთ უნდა რაღაცები. მე ჩემ ნივთებს წამევიღებ რა, ანუ ექსპერტიზის რაღაცებს რა. მოხვდები? აჰა. იმიტომ რომ ამ იმ სამსახურში ახლა სანამ 12 საათი ტყუილად დავკარგეთ იმაზე რა. რო ანუ ორდერი მოგვეპოვებია რა და დაჟე არა ვახ აგერა! რა რაღაცას წერს. ვერც ურტყამ. მე აღარ მოკვდიოთ შენ. ლუკა მე რატო არ შენ რატო არ გიწერს მარტო მე რატო მიწერს? მე აქ არ რაც სამხილე უნდა მესრის. სამხილები რა სამხილები? ვახ. ვახ ჩემ. მოდი. ვახ ვახ ვახ. მოდი აქ. ე მოკარე. არა კლონია ბიჭო კიდე აგერა. ძმა ეს უკვდავია თუ ვინაა? სკელეტონის თავს მივკდი. მივსვდი. სადაა? ლუკა შენთან მოდის. თუ არა? ვახ აგერა. ჩამოვარდა. ე მეც მინდა ძმა. იგი რა ქვია, მეც მინდა ბრატ. ე ნუ ჩემი კაი. ვახ, ძმა, რამე სწრაფია. გულსვამ. ოპა. ძმა რაღაც ტელეპორტებს აკეთებს, ე ვინაა ძმა? ბრატ. აი ეს სოფელი ისეთ განვითარებული არაა როგორც ამის ტექნოლოგიები. ამას ვერ დავეწევი. ლუკა ჯობს წევიდეთ ამ ქალაქიდან. მოდეხოთ. მერე ავიმოდეხოთ. ოპ ოპ. ნახე ყველაფერი წამავიღე. ნახე მე რა ვსტოვი ყველაფერს. მაღალი ვარ ჩემ. რა და მინდა. აუ წამო ბიჭო, რა დროს მაღალია ძმა რა. მე იცას ძმა სამხილებს ვიღებ. არ ნერვიულობ. სამხილები რად გინდა? მაინც უნდა გამოვიდეთ იმ სამსახურიდან, წამოვიდ. ბიჭო. ხო. წამო. მაქსიმუმ უფრო წამე იყო და იქიც ვერ იმასაც ვერ ვტეხ. დან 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 დან. მოიცა რაღაც ჩესტი აქ. არაფერი არა. ნუ ესე მაგარი დიდი სასტუმრო კი აქვს. ე ე. რა ხდება, სადაა? ვინ ეს? ე, უფ, ჩემ ო ო, გადმომაგდო გინახავთ. ვრეხვებდი ძილის თავს. ო. ურ. დავარტყი. ვაი. კვამლის ბრალია. ვახ, ჩემი რაღაცებს უშვებს რა. ეგ რა ხედავ? და მოჩვენე. ვახ, გეიწიე ბიჭო. მე ვერცერთი ვერ გამარტყმა აი კვამლი. წევიდი რა რა შეიძლება მალე. საიდან მევიდ? ვახ, ჩემ ბოლო წამს დაქრა. წევიდ, წევიდ. წამო, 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 კაი. დავაღწიე თავი, წამო. ო, წვიმამ არ გადაიღო რა. წამო მალე. ვახ, ძმა რაც მოგ. აუ, ჩემი, საიდან ისრის? სადაა? კაროჩე, მე ვიდივარ. მიცვალ სახლში უნდა შევიდე? ვახ, ჩემ. ლუკა მე წევედი, შენი არ ვიცი. ხაი, ხო, აი ჩატეხილი ყვა ხიდი? არა, იმან ჩატეხა. მივზრდი და ჩავარდი წყალში. მაგიდა არაფერი გალუმპული. წამო ახლა მალე. მე მისული ვარ ძმა, თითქმის. სა? აა გაყევი ბილიკს? ხო. მოვდივარ. ო ო ო. გესრის? აბა. ე მაშინ მისული რაფერი ხარ? მე გევედი უკვე ქალაქიდან. ვაიმე, მე სხვაგან შევხვიე. მიშველეთ. მეორე მხარეს წამოვა. მოდივარ. მიცას იმას თივებში შევიმალ, ვიმალ, შო შო. ვეღარ მიპოვეს. მიცას თივებში შევიმალე. გივიქ. ვახ. ლუკა GPS-ზე ხარ? კი, კი. რაციაში? კაროჩე, ძმა მე დავაღწიე თავი. შენ რა შევ? მე მოვდივარ. შეთ ხდე? ხო, მოვე, წამო. ძმა მე მანქანა არ წამოვალ, სანამ წესიერ აცხებს არ დავითრევთ. შენ ნაღდის წამოსული ხარ? მე ქალაქში მივდივარ. აგერ ღობეს მოვადექი რაღაცას. მე თივის მანქანას ვყიდავ რა. აი თივის მანქანას გადუწევთ თევდორებს რა და ნახე რა გვერდზე. და თუ ვერ დაინახე რა ვიცი. აგერ ბოლოს გვება თივის მანქანა. აა. ხედავ? ვირა მაგრამ მე მივედი ძმა ბოლო იქ. აა, ჩემ ნავი. კაროჩე მეც მოვალ რა ხაზზე იყავი. დაგევლება. მივიდა. აა, სად ხარ? წავა ხანში. წავა ხანში წევედი დროზე. წამო. აა. წამო.